მოგესალმებით დღის ამბების სპეციალური გამოშვებით პირდაპირ ეთერში ვართ სტუდიაში თქვენთვის ეკა შალამბერიძე მუშაობს. ქუთაისში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა არ აღდგება. 24 დეკემბრიდან 2 იანვრამდე საზოგადოებრივი ტრანსპორტი გადაადგილების შეზღუდვას ძალაში რჩება კიდევ 7 დიდ ქალაქში. ასევე კვლავ აკრძალული იქნება ქალაქთა შორისი ტრანსპორტით მოძრაობა. შესაბამისი გადაწყვეტილება კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილმა უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. ასევე ძალაში რჩება 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვა. გამონაკლისი მხოლოდ ახალ წელს და შობას დაიშვება. ძალაში რჩება მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვა დიდ ქალაქებში, თბილისში, რუსთავში, ქუთაისში, ბათუმში, გორში, ზუგდიდში, ფოთსა და თელავში. კვლავ მუნიციპალური ტრანსპორტი არ ფუნქციონირებს 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით პერიოდში. ასევე ძალაში რჩება საქალაქთაშორისო ტრანსპორტის შეზღუდვა მთელი ქვეყნის მასშტაბით, როგორც ეს იყო უკვე დადგენილი 28 ნოემბრიდან. 24 დეკემბრიდან ქუთაისში ტრანსპორტი ისევ არ იმოძრავებს, გადაწყვეტილება ცნობილი დღეს გახდა. უტრანსპორტობა ყველაზე დიდ პრობლემას იმ სოციალურ ფენას უქმნის, რომლებთაც ყოველდღიურად ტაქსით გადაადგილება არ შეუძლიათ და არც მსუბუქი მანქანა ჰყავთ. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. ძინას ახალწლო პერიოდია, თუმცა ქუთაისის აგრარული ბაზარი თითქმის ცარიელია. მოვაჭრეები ამბობენ, რომ ქვეყანაში არსებულ სიდუხჭირესთან ერთად ტრანსპორტის აკრძალვის რეგულაცია ბაზარში მყიდველის მოსვლას კიდევ უფრო ართულებს. ის რეალიზატორები, რომლებიც სამუშაო ადგილებამდე მისვლას ახერხებენ, ამბობენ, რომ ყოველდღიურად ტაქსით სარგებლობა უწევთ, რაც დიდ ხარჯებთანაა დაკავშირებული. რა სამსახურში ვერ მოძვარ კი გვარა, ტაქსი დედა, ტაქსი სადამა გამდი ტაქსის გული შულო. მუშაშველოა გაჩენილი, პური არ მაქვს, სახშეო წევი ხო დაბად რა იქ. რა ტაქსი 5 ლარი, აქეთ 5 იქ. ქვიტირიდან დავდი. ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს. ადამიანი არ შემოდის. შეკი გადასახდელი გვაქვს. რა მე გვაქვს და არ ვიცი, ასე თუ წევი და ცხოვრება და ფაცა. ტაქსით მოვდივარ, მე დიაბარი ის უნდა წამოვიდე. დავდივა სომეს მესხეთი და წალობოზაი სომეს მესხეთი და ახლა ხან მეზობელს უძახი, ხან ტაქს ვიზახებ და ხან ასე და ასე და გაჭირები დავდივა, აბა დაგმა. ნუ მიგუჭდება და საქმე სახში და ხოლმე წამოიღო, უნდა დავყიდე. ამის ამის წალობ და მოდივარ ის. ტრანსპორტი რო იყო, მაშინ უჭირდა ხალხს ისეთი ისა გაჭირება ეხლა. ხო და მე პენსიონერი ვარ და საიდან დაგეყოს ტაქსით მივდივარ და მოვდივარ, რა ვქნა. ტრანსპორტის საკითხს, როგორც დიდ პრობლემას გამოყოფს ქუთაისის აგრარული ბაზრის დირექტორი ოლე გარღვლიანი. ამბობს, რომ ბაზარში არსებული მოიჯარეების რიცხვი ტრანსპორტის აკრძალვის გამო საგრძნობლად შემცირდა. მიიჩნევს, რომ ერთ-ერთი გამოსავალი მისი აღდგენაა. ტრანსპორტზე შეზღუდვებმა, რა თქმა უნდა, უარყოფითი გავლენა მოახდინა პირველ რიგში მომხმარებელთა რაოდენობაზე და მეორე თვითონ ბევრ ჩვენს მოვაჭრეს გაუჭირდა, რომ ყოველდღიურად იაროს. და ამხრივ, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ იმის გამო, რომ ტრანსპორტის ხარჯები გაეზარდათ, ბევრმა მათგანმა შეწყვიტა ხელშეკრულება და ელოდება იმ დროს, როცა მოიხსნება შეზღუდვები ტრანსპორტზე. უტრანსპორტობა პრობლემას მხოლოდ მოვაჭრეებისთვის არ წარმოადგენს. დღის ამბებმა ადგილობრივების პოზიცია მოისმინა. ზოგი მათგანი მიიჩნევს, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა აღდგეს. ნაწილი კი თვლის, რომ მოკლე მანძილზე ფეხით გადაადგილება ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა. საერთოდ ფეხით სიარული არის ჯანმრთელობა, გვეუბნება ექიმები, რომ აუცილებლად ფეხით უნდა იარაღდა, როცა ქვეყანას უჭირს, სოფლიოს უჭირს, ხალხს უჭირს. ამ შემთხვევაში რაღაცა უნდა მონახო, ისეთი მაგ ხან ტაქსით დავდივარ, როცა ფული მაქვს, ხან ნაცნობი წამომიყვანს, ხან მეგობარი წამომიყვანს და ერთმანეთს უნდა მეხმაროთ და იოლად გავალთ. ნებისმიერი ადამიანისათვის, მე მგონი, ეს უდესი პრობლემაა, რადგანაც ყველას არ გააჩნია იმის საშუალება, რომ ტაქსით იმგზავროს, ამიტომ ადამიანები და მოქალაქეები იძულებულნი არიან ფაქტობრივად ფეხით იარონ ძალიან შორს მანძილზე და მათთვის დასახული მიზნები და ამოცანები ვერ შეასრულონ. ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა. გასაშვალებით გადაადგილდებით ტრანსპორტი რო არ არის? მიდი, ავტოსტოპით. რაზალაა, მეტი. არაფერი, იგი ჩემი თავრობის ბრალია. ჯანმრთელობისთვის კარგია. მაგრამ უტრანსპორტობა ყველასათვის ძნელია, საერთოდ რომ იაროს ხალხი. მე ცოტა ფეხით გარება სარაუშებს. ასე 2 კილომეტრიან მანძილზე ფეხით დავდივარ 3 კილომეტრიან მანძილზე. მე ჩემთვის, ჩემი ასაკისთვის კარგია.
3-4 კილომეტრი ფეხით რო იარო დღეში. რა თქმა უნდა, გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს. შეზღუდვები არის და ადამიანებს უფერდათ, ასე რომ თქვა, გადაადგილება ყოველას არ აქვს. ახლა ეს შესაძლებლობა რომ დაუშვათ მანქანით გადაადგილდნენ. Ну, пирадат чемთვის არც ისე რთულია, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ხო არსებობს ეს კატეგორია, რომელიც ვერ ახერხებს. მაგრამ ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ალბათ მართებულიც არის რაღაც ხრივ, იმიტომ რომ ანუ შეყრა ერთ ადგილზე, შეკრება დიახ ძალიან ცუდი იქნება და ამიტომ დროებით ალბათ უკეთესია მაინც. როგორც საკოორდინაციო საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე ითქვა, ქუთაისზე და კიდევ 7 დიდ ქალაქში მუნიციპალური ტრანსპორტის შეზღუდვა კვლავ ძალაში რჩება. 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით დიდ ქალაქებში სავაჭრო ობიექტები მუშაობას დაიწყებენ, თუმცა არ გაიხსნება ბაზრობები. რაც შეეხება სავაჭრო ცენტრებს, დაწესებული იქნება დამატებითი ზომები. ნებისმიერი დარღვევის შემთხვევაში პასუხისმგებლობა სავაჭრო ობიექტებს დაეკისრებათ, რაც მათ დაჯარიმებაში ან საქმიანობის შეჩერებაში გამოიხატება. შავ საათები განისაზღვრება დილის 7 საათიდან საღამოს 7 საათამდე. მომხმარებლების სავაჭრო სივრცეში დაშვება უნდა მოხდეს ნაკადების მკაცრი მართვით. მაღაზიების როგორც შიდა, ასევე გარე სივრცეში უნდა მოხდეს მომხმარებელთა რიგების მკაცრი მართვა, რათა იყოს დაცული ყველა ზომა, როგორც არის სოციალური დისტანცია, პირბადის სწორი მოხმარება. ფასდაკლებების სანქციები უნდა გამოცხადდეს ძირითადად ან დილის საათებში, ან ონლაინ გაყიდვების დროს, რათა არ იყოს დაშვებული მომხმარებლების დიდი კონცენტრაცია მაღაზიებში. ტანსაცმლის მაღაზიებში არ იმუშავებენ გასახთელები. ამასთან ერთად, მომხმარებელთა ინტერესების დაცვის მიზნით, მაღაზიებმა უნდა დაუშვან პროდუქციის დაბრუნება ან გადაცვლა ერთი თვის განმავლობაში და ეს უნდა მოხდეს მხოლოდ 1 თებერვლის შემდეგ. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს ხელმძღვანელი შეზღუდვების ნაწილობრივ მოხსნასთან დაკავშირებით პოზიციას აფიქსირებს. გოჩა გორგიძე მიიჩნევს, რომ ეპიდემიის შესაკავებლად რეკომენდირებული უსაფრთხოების ზომები მოსახლეობა უნდა დაიცვას, რათა შემდგომ შეზღუდვების გამკაცრება არ მოხდეს. მე როგორც დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენელი ზოგადად ვთვლი, რომ იმისათვის, რათა შევძლოთ ჩვენ სრულყოფილად ეპიდემიის შეკავება და გავრცელების არეალის შემცირება, ალბათ სასურველი იქნება, რომ ჩვენმა საზოგადოებამ უფრო მეტად გაითვალისწინოს ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჩვენ ვაძლევთ, რომ უფრო გამკაცრება არ მოუწიოს ვერ ხელისუფლება შეზღუდავი ღონისძიებებს. თუ ეს არ მოხდა და ჩვენ ვერ დავინახეთ, რომ საზოგადოება ამ განწყობით უდგება ჩვენს რეკომენდაციებს, რასაც ჩვენ ვითხოვთ, უნებრივია, მე მომხევიწები, რომ უფრო გამკაცრდეს შეზღუდვები, რათა ჩვენი ადამიანები, ჩვენი საზოგადოებები, ის ნაწილი, რომელიც განსაკუთრებით მოწყვლადია ამ დაავადების მიმართ, დავიცვათ და დავიფაროთ გართულებებისა და ლეტალობისაგან. ბოლო 24 საათის განმავლობაში ვირუსით ინფიცირების 3064 ახალი დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა, ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 3740 პირი, ხოლო გარდაიცვალა 42 ადამიანი. თბილისში გამოვლენილია 1241 ახალი შემთხვევა, აჭარაში ინფიცირების 191 ახალი შემთხვევა გვაქვს. რაც შეეხება იმერეთს, დღეს აქ ინფიცირების 497 შემთხვევა დაფიქსირდა, ქვემო ქართლში 256 ადამიანს დაუდასტურდა კორონავირუსი, შიდა ქართლში 244-ს. გურიაში გვაქვს ინფიცირების 52 შემთხვევა, სამეგრელო, ზემოსვანეთში 264, კახეთში 196, მცხეთა-მთიანეთში 63, სამცხე-ჯავახეთში 53, რაჭა-ლეჩხუმში და ქვემოსვანეთში ინფიცირების ყველაზე ცოტა შემთხვევა გამოვლინდა დღეს და კორონავირუსი მხოლოდ 17 ადამიანს დაუდასტურდა. 6358 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის იმერეთში 1293 პირი. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტია 1104 ადამიანი, აქედან იმერეთში მძიმე პაციენტად 242 პირი ითვლება. 1671 ადამიანი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში, მათ შორის 110 იმერეთში. 13881 პირი ვირუსის მკურნალობის კურს გადის საცხოვრებელ ბინაზე. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 470 ადამიანი, აქედან იმერეთში 6. ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 41006 ადამიანი, მათ შორის იმერეთში 5570 პირი გადის თვითიზოლაციას.
COVID ვითარება კლინიკებში ისევე როგორც ქვეყანაში ყოველდღიურად ცვალებადია. ჩვენი ჟურნალისტი თეონა ფარულავა იმყოფებოდა ქუთაისის რამდენიმე COVID ცენტრში და იქ არსებულ ვითარებას მის მიერ მომზადებულ მასალაში შეიტყობთ. წმინდა ნიკოლოზის სახელობის სამედიცინო ცენტრში COVID-19-ით 85 წელს გადაშორებული პაციენტი გარდაიცვალა. მას თანმხლები ქრონიკული დაავადებები ჰქონდა. საავადმყოფოსთვის ეს COVID-ინფიცირებული პაციენტის გარდაცვალების პირველი შემთხვევაა. კლინიკა COVID-მიმღებ ცენტრად 10 დეკემბერს გადაკეთდა. დღეს მანაცემებით კლინიკაში არის 42 პაციენტი, უნდა აღნიშნოს, რომ ჩვენ ვართ 57 საწოლზე. გარდაიცვალა მხოლოდ ერთი პაციენტი ამ ხნის განმავლობაში, ისიც მისი ძირითადი დაავადების გარდა მას ჰქონდა მრავლობითი ქრონიკული დაავადებები, ის იყო საკმაოდ ხანდაზმული, 85 წელს გადაშორებული, კახექსიური, გაკეთდა ყველაფერი, მაგრამ მისი თანხლები დაავადებები და პლუს ამას COVID-თან ერთად შეუძლებელი შეიქმნა მისი ჯანმრთელობის გამორიობის შენარჩუნება და გარდაიცვალა სამწუხაროდ. დანარჩენი პაციენტები სტაბილურები არიან. მართვით შემთხვევაზე არც ერთი პაციენტი არ იმყოფება, როგორც მოგეხსენით, ჩვენ რეანიმაცია არ აგვაქვს. საბედნიეროდ შიგა დამძიმებაც არ აგვაქვს ისეთი, თქვათ, რომ გადავიყვანოთ მართვით შემთხვევაზე და შემდეგ სხვა სამთავროში გადავიყვანოთ, სტაბილურები არიან. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში დღეის მონაცემებით 81 COVID-ინფიცირებული პაციენტი მკურნალობს. მათგან 3-ის მდგომარეობა მძიმედ ფასდება, ისინი მართვით სუნთქვაზე იმყოფებიან. შედარებით დამაკმაყოფილებელია 6 ინფიცირებული ჯანმრთელობის მდგომარეობა. ბოლო 24 საათში კლინიკა 7-მა გამოჯანმრთელებულმა პირმა დატოვა. ამ ეტაპზე კლინიკაში ყავს 81 COVID-ინფიცირებული პაციენტი, აქედან 3 ყავს მართვით სუნთქვაზე, 6 ყავს CPAP თერაპიაზე, ყავს საშუალო სიმძიმის პაციენტები, მათ შორის 4 არასრულწლოვანი, რომლებთანაც ძირითადად მიმდინარეობს სიმპტომური მკურნალობა. ბოლო 24 საათის განმავლობაში კლინიკაში გარდაცვალების ფაქტი არ დაფიქსირებულა. გავწერეთ 7 პაციენტი და მივიღეთ 8 ახალი პაციენტი. კლინიკა ბამონში ბოლო 24 საათში 2 სამიანო შემთხვევა დაფიქსირდა. დაიბადა 2 ახალშობილი, რომელთა მდგომარეობა სტაბილურია. კლინიკაში ამ ეტაპზე 15 თავისუფალი ადგილია. კლინიკის კლინიკური დირექტორის მამია ყიფიანის განცხადებით, შეზღუდვების დაწესებამ შედეგი გამოიღო, რის გამოც სტაციონარში მომართვიანობა დასტაბილურდა. ბოლო 24 საათის განმავლობაში 2 სამიანო შემთხვევა ჰქონდა COVID დადასტურებულ ქალბატონებში, ისინი ჩვენი რეგიონის სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებიდან იყვნენ გამოყვანილი. დაიბადა 2 ჯანმრთელი დროული ახალშობილი, ისინი მოთავსებული არიან ბოქსირებულ განყოფილებაში და უტარდებათ შესაბამისი კურნალობა და მეთვალყურეობა. 118 პაციენტი ამ წუთისთვის ჩვენს კლინიკაში მოთავსებული, მათგან 3 მათგანის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა, 17 ორსული და მელოგინია მოთავსებული COVID-სამიანო განყოფილებაში, მათი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ბოლო 24 საათის განმავლობაში 16 ახალი პაციენტი მოთავსდა ჩვენ სტაციონარში. ბოლო 24 საათში კორონავირუსის დადასტურებული 3064 შემთხვევა გამოვლინდა. აქედან იმერეთში 497. ქვეყნის მასშტაბით გარდაცვალების 42 ფაქტი დაფიქსირდა. ბაღდადის მუნიციპალიტეტში ამ ეტაპზე კორონავირუსის 404 აქტიური შემთხვევაა. სულ მუნიციპალიტეტში COVID-19-ის 962 პაციენტს აქვს დადასტურებული. აქედან უკვე გამოჯანმრთელდა 558, ხოლო თვითიზოლაციაში 198 ადამიანი იმყოფება. დღეს ბაღდადში გარდაცვალების შემთხვევა არ გვაქვს, ხოლო პანდემიიდან დღემდე ჯამში 11 ადამიანი დაიღუპა. ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტში მედიკოსებს შორის ინფიცირებული არც ერთი ექიმი არაა. რაც შეეხება ხარაგაულს, მუნიციპალიტეტში დღეს კორონავირუსის მხოლოდ 2 შემთხვევა გამოვლინდა. სულ რეგიონში 354 ფაქტია დაფიქსირებული ბოლო 24 საათის განმავლობაში. გარდაცვალების შემთხვევა არ გამოვლენილა. პანდემიიდან დღემდე სულ 7 პაციენტი დაიღუპა. სტაციონარში ხარაგაულის მკვიდრი 10 ადამიანი მკურნალობს. პაციენტების მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურად ფასდება. სადაც ოჯახებში მკურნალობენ, მიბარებული არიან, ასე ვთქვათ, თავიანთი სოფლი ოჯახის ექიმებთან, რომლებიც უმაერთი ჯანმრთელობის კონტროლს ანხორციელებენ. კონტაქტებში მყოფ პირებს ჩვენ ურეკავთ, ეპიდემიოლოგები და მათი მდგომარეობას გებულობ, თუ ვინმეს რაიმე სიმპტომები წამოუვიდათ, ისიც ოჯახის ექიმის გადაწყვეტილებით ან გაიტესტება, ზოგადად დაიწია შემთხვევების რაოდენობა, მას შემდეგ რაც გაწყდა გადაცემის მექანიზმი და გამოცხადდა ჩაკეტვები.
სულ გვაქვს 342 დადასტურებული შემთხვევა. დღეს ქონდა მხოლოდ ორი შემთხვევა. ვითარება არის ნორმალური, არა ყავს ძალიან მძიმე შემთხვევები, არა გვაქვს. ფორმებით ესეთი მძიმე ფორმები არა აქვთ ჩვენს პაციენტებს. ერთი სასპადრან პატარისას ხვალველოდებით, დღეს ველოდებით ხამე პასუხს, სამი თვის არის ის ბავშვი და ოჯახში ქონდათ და ახოთ რა პასუხი მოგვივა. პერსონალი არავინ არ არის აქტიური შემთხვევა, გადატანილები არის, ესე იგი სასწრაფოში 27 თანამშრომლიდან 7-მა გადაიტანა. COVID-19 და შეცვლილი ყოველდღიურობა პანდემიამ თითქმის ყველა პროფესიის ადამიანის დღის წესრიგი შეცვალა. გამონაკლისი არც მსახიობები არიან. ჯანეთ ქობულაძე 12 წელია ქუთაისის თოჯინების თეატრის მსახიობია და ამ ხნის განმავლობაში ახალგაზრდა მსახიობ წელს პირველად არ აქვს პროფესიული წინა საახალწლო სამზადისი. შეცვლილ ყოველდღიურობასა და პანდემიით შექმნილ პრობლემებზე ის თავად მოგიყვებათ. მოგესალმებით. წინა საახალწლო სამზადისი ქუთაისის თოჯინების თეატრში ყოველთვის განსაკუთრებულად დაძაბული იყო. რა ხდება წელს? თეატრი და მითხოვნიტეს თოჯინების თეატრი და ხელოვნების ყველასფერო განსაკუთრებული სიხალასით, სიხალისით, განსაკუთრებულად ფერადი განწყობით, ამაღლებული განწყობით გამოირჩევა და მითხოვნიტეს წინა საახალწლო სამზადისი აქ იყო ყოველთვის განსაკუთრებული ბავშვების შრიამული, ანუ თეატრისათვის და მითხოვნიტეს თოჯინების თეატრისთვის ბავშვები არის განსაკუთრებული მოტივაცია და ინსპირაცია იმის, რომ ყველაფერი იყოს სამწუხაროდ წელს აბსოლუტური სხვა კადრია, სხვა რეალობის წინაშე ვდგავართ. დავიწყდათ ბავშვებს ეს განწყობა, ყველაფერი თეატრი რომ არსებობს, იმიტომ რომ სხვა შესაძლებლობა არ გვაქვს და თეატრს საერთოდ არ უხდება უბავშვობა. ჯანეტ, სრულ გაჩერებამდე იყო სპექტაკლების გამართვის ალტერნატიული გზების ძიება, ხომ? რა იყო ეს ალტერნატივა და რამდენად გაამართლა ამან? თითქოს აკედლებიც კი მოწყენილია. აი ყველა დეტალი, აი ეს სიცარიელე ძალიან ცუდია თეატრისთვის, თეატრს სიცოცხლე სჭირდება და ჩვენ ვეცადეთ სხვათა შორის, რომ აი ხავს მოჭიდებულებივით ვცდილობდით, რომ ორი სპექტაკლი დაგვედგა და რეპეტიციები გვქონოდა ამ ხნის განმავლობაში, რა თქმა უნდა დისტანციების და რეგულაციების დაცვის, თუმცა მაინც ეს არ გამოვიდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ცუდი სურათი გვაქვს საქართველოში და მსოფლიოშიც. მშობლები თუ აქტიურობენ? თუ იცით რა არის, როდესაც აი მე ხომ მსახიობი ვარ, ცალკეული მაქვს ჩემი პროფაილი, სადაც მე კონტაქტება სრულად სხვა ადამიანები. როდის იქნება შესაძლებლობა ნახოთ თეატრი, თანაც იცით რა მოხდა? რაც თეატრის რეაბილიტაცია მოხდა და განახლდა თეატრი და ინფრასტრუქტურა და ყველაფერი შეიცვალა და გვაქვს უფრო გაცილებით თანამედროვე ტექნიკა და სტანდარტები იმისთვის, რომ ვუმასპინძლოთ ჩვენ საყვარელ მაყურებელს, არ გქონია შესაძლებლობა იმის, რომ ეს ერთად გვეზეიმა და აღვნიშნა და ყველა საინტერესებს მთელს ქალაქს და აი ჩემს პირად პროფაილზეც წერენ მოკლე ტექსტური შეტყობინებებით, რომ როდის დაგვიბრუნდებით, როდის დაგვიბრუნდებით და ესე შემდეგ. სირთულების პარალელურად რა მოლოდინები გაქვს? რამდენად ოპტიმისტურია განწყობა? ძალიან მიხარია, რომ არ ვავიწყლებით მაყურებელს და წარმომიდგენია თოჯინების თეატრის გვერდზე ალბათ რამდენი SMS-ი მოდის დღის განმავლობაში და რა ვიცი, მე ვლოცავ ყველას ჩვენს მაყურებელს, არა მხოლოდ ჩვენს მაყურებელს, არამედ მსოფლიო ბავშვებს, თავიანთ მშობლებთან, ბებიებთან, ბავშვებთან ერთად და გულწრფელად ვუსურვებ ღვთის კალთას, რომ მალე ყველაფერი შეიცვალოს. 2021 წელს ქუთაისი შედარებით მოკრძალებულად შეხვდება. ქალაქის მასშტაბით არ გამართება არც ერთი საზეიმო ღონისძიება. ასევე შემცირდა ნაძვის ხისა და საახალწლო განათებებისთვის გამოყოფილი ბიუჯეტიც. 140.000 ლარიდან ნაძვის ხისთვის 15.000 ლარი დაიხარჯება. ქუთაისის მერიის ადმინისტრაციული სამსახურის უფროსის განმარტებით წელს ნაძვის ხის დიზაინი ქუთაისის თემატიკიდან გამომდინარე იქნება შერჩეული, რასაც ტენდერში გამარჯვებული კომპანია უზრუნველყოფს.
წლევანდელი წელი განსაკუთრებულია პანდემიიდან გამომდინარე, შესაბამისად ჩვენ წლევანდელი წლის საახალწლო ღონისძიებები შეზღუდვების შესაბამისად ყველა გავაუქმეთ, თუმცა არ გვინდოდა რომ გარკვეული სიახლეები ქალაქისთვის საახალწლოდ არ შეგვეთავაზებინა, ამიტომ საახალწლო განათლების ბიუჯეტი შევამცირეთ. წინა წელთან შედარებით თითქმის განახევრებულია ბიუჯეტი. შერჩევის პროცესი დაიქვემდებარა არა შესყიდვების კანონით მიმდინარე განსაზღვრულ პროცესებს. ბაზის კვლევის შედეგად გამოვლინა გამარჯვებული, რომელმაც შესაბამისად მიიღო შესაბამისი ხელშეკრულება მერიისგან და დიზაინის ფარგლებში შემოგვთავაზა ძალიან საინტერესო ინოვაციური იდეა და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მოქალაქეების და არამხოლოდ ჩვენი მოქალაქეების მოწონებას დაიმსახურებს წლევანდელი ნაძვის დიზაინი, რომელიც ქუთაისის თემატიკით არის შეჯერებული და მასში იქნება ბაგრატის ტაძრის არქიტექტურული ორნამენტები გაფორმებული. მრგვალი მაგიდის წევრები დღეს ქუთაისის ცენტრალურ ბაღში 9 აპრილის მემორიალთან შეიკრიბნენ და 22 დეკემბერს დაწყებული ტრაგიკული მოვლენები გაიხსენეს. თბილისის ომიდან წელს 29 წელი შესრულდა. შეგახსენებთ, რომ 1991 წლის 22 დეკემბერს ძმათა მკვლელი ომი რუსთაველის გამზირზე ზვიად გამსახურდიეს მომხრეებისა და მისი მოწინააღმდეგეების მხარდამჭერი შეიარაღებული ფორმირებების დაპირისპირებით დაიწყო, რომელმაც 15 დღე გასტანა და ოფიციალური მონაცემებით 1013 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. საქართველოში დაამხნ კანონიერები ხელისუფლება. 1991 წლის 22 დეკემბრიდან დაიწყო ეს გადატრიალება და დღეს შეცვლა 29 წელი. საქართველომ ორჯერ დაკარგა თავისუფლება 1918-21 წელი და 1991-92 ორივე გავდა ერთმანეთს. ეს არ იყო ძმათა მკვლელი ომი, ეს იყო საქართველოს ანექსია. და ზოგიერთი ანექსიას რატო არ მომწვის, იცი, ანექსი არის იურიდულად ბრალდება. ვინც გადატრიალებაში მიიღო მონაწილეობა რომელ პარტიამაც და მე მინდა ინტელიგენციამაც თქვას, გადატრიალება რა მოუტანა უკეთესი. არაფერი. 50,000-იანი მიტინგები ტარდებოდა ყოველ დღე, დაწყებული 21 მარტიდან 6 იანვრამდე ვიყავი თბილისში. როცა 1 იანვარს სადგურში იყო მიტინგი, ჩემ წინ იდგა ავტომატიანი კაცი და ხელი მოუკიდე ავტომატზე და უთხარი: არ აქვს ხვენი აბეჯო, რასაკეთებ? მე უთხარი და შევატყვე, რომ ამ კაცმა ქართული არ იცოდა. ვერაფერი ვერ მიპასუხა. ქებრუნდა და წევიდა. ესე იგი, ვიღაც უცხოელები იყო ჩამოყვანილი სპეცნაზი, რომელიც ამას აკეთებდა. ახლა კი ვნახოთ მასალა, რომელიც თბილისის სტუდიამ მოგვაწოდა. საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით შეზღუდვების შემსუბუქება ორთვიანი გეგმის მიხედვით არ მოხდება. მაია ცკიტიშვილის განმარტებით ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით რეგულაციების სრული მოცულობით აღარ მოიხსნება. საზოგადოებრივი ტრანსპორტი დიდ ქალაქებში არც 24 დეკემბრიდან ამუშავდება. გარდა ამისა, ქვეყნის მასშტაბით კვლავარ იმუშავებს საქალაქაჩორისო ტრანსპორტი. აკრძალვა კვლავარ გავრცელდება ტაქსებსა და პირად მანქანებზე. ძალაში რჩება 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვა. გამონაკლისი იქნება შობისა და ახალი წლის ამეები. შეზღუდვები მკაცრდება სასტუმროების შემთხვევაში. სათხილამურო კურორტების გარდა სასტუმროებს ფუნქციონირების უფლება ჩვეულებრივ ჰქონდათ, თუმცა ახალი რეგულაციებით სასტუმროებში არსებული რესტორნები 21 საათამდე იმუშავებენ, 21 საათის შემდეგ კი მხოლოდ ნომერში მომსახურება იქნება შესაძლებელი. 24 დეკემბერს გეგმის მიხედვით გაიხსნება სავაჭრო ცენტრები, მოლები და მაღაზიები, თუმცა მათ სპეციალური წესების დაცვა მოუწევთ. მაღაზიების სამუშაო საათები განისაზღვრება დილის 7 საათიდან საღამოს 7 საათამდე. მომხმარებლების სავაჭრო სივრცეში დაშვება უნდა მოხდეს ნაკადების მკაცრი მართვით. ამისთვის მაღაზიების ფართის ყოველ 20 კვადრატულ მეტრზე დაიშვება არაუმეტეს ერთი მომხმარებლისა. მაღაზიების როგორც შიდა, ასევე გარე სივრცეში უნდა მოხდეს მომხმარებელთა რიგების მკაცრი მართვა, რათა იყოს დაცული ყველა ზომა, როგორც არის სოციალური დისტანცია, პირბადის სწორი მოხმარება. ფასდაკლებების სანქციები უნდა გამოცხადდეს ძირითადად ან დილის საათებში, ან ონლაინ გაყიდვების დროს, რათა არ იყოს დაშვებული მომხმარებლების დიდი კონცენტრაცია მაღაზიებში. ტანსაცმლის მაღაზიებში არ იმუშავებენ გასახთელები. შეზღუდვების გამოცხადების შემდეგ საზოგადოების კრიტიკა მოჰყვა ბაზრობების არ გახსნას და ტრანსპორტის შეზღუდვის ძალაში დატოვებას, თუმცა ეკონომიკის მინისტრობის კანდიდატი თვლის, რომ მთავრობამ დაბალანსებული და სამართლიანი გადაწყვეტილებები მიიღო. მისივე თქმით, მკაცრი რეაგირება მოჰყვება რეგულაციების დარღვევას.
ძალიან კაცრი ზომები იქნება გამოყენებული, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება არ არის უპირობო, ეს გადაწყვეტილება არ არის შეუქცევადი და შესაბამისად როგორც კი პირველივე ნიშნები გაჩნდება, რომ რომელიმე სავაჭრო ობიექტი არღვევს არსებითად იმ შეზღუდვებს, რაზეც იყო დღეს საუბარი, ჩვენ სრული უფლება გვაქვს გამოვიყენოთ როგორც ჯარიმები, ასევე შეჩერების უფლებაც. ყველა კატეგორიის მომხმარებლისთვის, ყველა კატეგორიის დასაქმებულისთვის მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება და მაქსიმალური სამართლიანობის პრინციპიც იქნა აქ დაცული. გარკვეული შეზღუდვების მოხსნის პარალელურად ამირან გამყრელიძე მოსახლეობას კიდევ ერთხელ ახსენებს, რომ არ შეიქმნას ილუზია, თითქოს კორონავირუსი დავამარცხეთ. მისივე თქმით, მიუხედავად იმისა, რომ შემთხვევების რაოდენობის შემცირების ტენდენცია, სამედიცინო პერსონალი გადაღლილია და ვირუსის ახალი ტალღის მართვა რთული იქნება. მას კითხვა დაუსვეს COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინის შემოტანასთან დაკავშირებითაც. რა იცით რა შემოდის საქართველოში? მე არ ვიცი და თქვენ რა იცით? არა, თქვენ რა იცით და რატო აპრიორად რატო ამბობთ, რომ ღატაკი ქვეყნებისთვის განსაზღვრული ვაქცინა შემოდის საქართველოში? საქართველო გაერთიანებულია COVAX პლატფორმაზე. COVAX პლატფორმას ექნება დაახლოებით 5-დან 7 ვაქცინამდე, რომელიც იქნება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებული. და საქართველოს იმ პირობით აქვს ფული გადახდილი COVAX პლატფორმისთვის, რომ საქართველოს ექნება ამ 5-7-დან არჩევის უფლება. პანდემიის მიუხედავად განათლების ხარისხის უზრუნველყოფა მოხერხდა, განაცხადა საქართველოს განათლების მინისტრობის კანდიდატმა მიხეილ ჩხენკელმა დღეს პარლამენტის კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე, სადაც დასამტკიცებელი მთავრობის ახალ შემადგენლობას განიხილავდნენ. სამინისტროში მიმდინარე განათლების რეფორმა არის ყოვლის მომცველი და მოიცავს განათლების სისტემის ყველა საფეხურს. მთელი მსოფლიოსთვის მიმდინარე წელი გამოწვევებით იყო აღსავსე. პანდემიით გამოწვეული სირთულეების მიუხედავად, ერთობლივი ძალისხმევით მოხერხდა განათლების უწყვეტობისა და ხარისხის უზრუნველყოფა. ჩვენს გუნდს კარგად აქვს გააზრებული ბავშვის აღზრდისა და განათლების მნიშვნელობა. იმდენი რამე გაგიკეთებიათ ამ ხნის განმავლობაში, რატომ არ იცის ეს ხალხმა, ასე მიმართა მიხეილ ჩხენკელს კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე ქართული ოცნების დეპუტატმა ირმა ზავრადაშვილმა. ელისო ბოლქვაძე სკოლაში მუსიკალური აღზრდის შემოტანის ინიციატივით გამოვიდა. დიმიტრი ხუნდაძემ კი თქვა, რომ დროა სკოლებში კვების საკითხებზე დაიწყოს ფიქრი. იმდენი რამე გაგიკეთებიათ ამ ხნის განმავლობაში, ყველაზე მეტი პრეტენზია რაზედაც მაქვს, რატომ არ იცის ეს ხალხმა. იქნება რაღაცა კულტურა დავნერგოთ, რომ ყოველთვის ბოლოს იქნება თუ კვარტლის ბოლოს მოსახლეობა მაქსიმალურად მიიღოს ის ინფორმაცია, თუ რასაკეთებს ეს სამინისტრო და არა მარტო ეს სამინისტრო და რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ ძალიან ცუდია ბევრი რამე, მეც პირველად გავიგე. როგორ შეიძლება მუსიკალური განათლების ასე ვთქვათ სკოლებში გადახედვის და მასწავლებლების ასე ვთქვათ კვალიფიკაციის ამაღლების გადახედვის პროცესი არის თუ არა ჩანიშნული მუსიკალური აღზრდაც უნდა შემოვიდეს პროფესიონალურად, შეიძლება უმაღლეს დონეზე არ იყოს ყველა სკოლაში, მაგრამ ბავშვი რომელიც ეხება მუსიკას და კიდევ გავიმეორებ მოცარტის და ბეთჰოვენის ჰანგებს, ის არ შეიძლება იყოს ცუდი ადამიანი მომავალში. ხშირად არის საუბარი ბავშვთა შიმშილობაზე, მე დავაზუსტებდი, ეს არასწორი ტერმინია. ასეთ დეფინიცია არ არსებობს და არც რეალობას არ ასახავს. უფრო სწორი იქნება, რომ ბავშვთა არასრულფასოვან კვებაზე ვისაუბროთ ჩვენ და ეს ნამდვილად პრობლემაა. ეს არ ეხება მხოლოდ სოციალურ და უცვლელთა ჯგუფს, ეს ეხება კიდევ უფრო დიდ სეგმენტს. ხომ არ ფიქრობთ, რომ დროა რომ შევეჭიდოთ არც თუ ისე მცირე ბიუჯეტიან საკითხს სკოლაში ბავშვთა კვების თაობაზე? მაშინ როცა მიხეილ ჩხენკელი კომიტეტის სხდომაზე დისტანციურ სწავლებაზე საქებარ კომენტარებს ისმენდა პარლამენტის შესასვლელთან სტუდენტები აქციას მართავდნენ. პროგრესის ცენტრის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პანდემიამ სტუდენტებს დამატებითი გამოწვევები გაუჩინა, ამიტომ ისინი სწავლის გადასახადის განახევრებას მოითხოვენ. სტუდენტებს დღეს განათლების მინისტრობის კანდიდატის მოსმენაზე დასწრება და მისთვის კითხვების პირადად დასმა სურდათ, თუმცა ამ მოთხოვნაზე საკანონმდებლო
საკანონმდებლო ორგანოსგან უარი მიიღეს. მათივე თქმით, საკანონმდებლო ორგანოში უარის მიზეზად დარბაზის სიმცირე დაუსახელეს. ხომარი გეგმება სტუდენტებისთვის სწავლის საფასურის განახევრება. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის ირაკლი ზარქუას ამ კითხვაზე საპასუხოდ მიხელ ჩხენკელმა თქვა, რომ ისინი უნივერსიტეტების ფინანსურ საქმიანობაში ვერ ჩაერევიან, თუმცა რეკომენდაციები მიწოდებული აქვთ. დღესვე ჯანდაცვის მინისტრობის კანდიდატმა თქვა, რომ COVID-19-ის მართვის ბიუჯეტი 236 მილიონ 440 ათას ლარს შეადგენს და დღემდე ქვეყანაში 1 მილიონ 800 ათასზე მეტი COVID ტესტია გაკეთებული. 2020 წლის 1 იანვრიდან გადაუდებელი დახმარება გაეწია 1,200,000 მოქალაქეს. სასწრაფოს დაგვიანება არაერთხელ გამხდარა განსჯის საგანი, რაზეც მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ობიექტური კრიტიკა მოდის მოსახლეობიდან, მე ვარ სოლიდარული. მაგრამ როდესაც მიზანმიმართული ნეგატივი მოდის დესტრუქციული ჯგუფებიდან, ყველამ უნდა გავიხსენოთ, თუ რამდენად დიდი შრომის ფასად უწევს სასწრაფოს ექიმებს პანდემიის სირთულეებთან გამკლავება. დღეისათვის მნიშვნელოვნად არის შემცირებული სასტრაფოს დახმარების გამოძახებაზე რეაგირების დრო და შესაბამისად შემცირდა გამოძახების დაყოვნების მაჩვენებელი. დედამიწა პანდემიამ დაამგონა ერთ დიდ გოსპიტალს, სადაც ძალიან ბევრი სხვადასხვა დონის დაავადება ერთდროულად წარმოჩინდა. მაგრამ მეორე რამეც არის გამოწვევა, რომ ერთ უნივერსიტეტსაც დაემსგავსა დედამიწა. ყველამ ყველაფერი იცის, სან ყველამ ყველაფერი გაიგო. ყველა ერთმანეთზე ინფორმაციის გადაცემით არის დაკავებული და აქ გაჩნდა ერთი დიდი საფრთხე. ექიმმა მე ეს კარგად ვიცით. იატროგენული დაავადების შესახებ, ანუ ექიმის სიტყვით დაავადება, რომელიც არ იკურნება. ასვაპირებთ აი რეზიდენტურასთან დაკავშირებით, იცით რომ ძალიან დიდი თანხები გაედინება. კურსდამთავრებული გაცილებით მეტი ყავს ვიდრე რეზიდენტურის ადგილები და უწევთ ჩვენს რეზიდენტებს სწავლის გაგრძელება საქართველოს გარეთ, სამწუხაროდ ვერ ხშირად არ ბრუნდებიან უკან, უზარმაზარი თანხები ბრუნდება. კარგია რომ შემოვიღეთ ბოლო ეტაპის სწავლების საქართველოში და უკვე აქ ვაბარებინებთ მას გამოცდას, რაც მნიშვნელოვანია. მაგრამ ამ პანდემიის დროს ალბათ რაღაც ღონისძიებებია გასატარებელი და თქვენთან ერთად ალბათ ვიმსჯელოთ იმისათვის, რომ განსაკუთრებით ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგებთან დაკავშირებით რაღაც ღონისძიებები ჩავატაროთ, იმიტომ რომ ნახეთ, რომ ზუსტად სახელმწიფოში ეხა ამ სპეციალისტების დეფიციტი შეიძლება წარმოიქმნეს. კომიტეტების გაერთიანებული სხდომა და მთავრობის წევრობის კანდიდატების მოსმენა კვლავ ერთი პარტიის, ქართული ოცნების მონაწილეობით შედგა. ოპოზიცია პროტესტს განაგრძობს და ისევ მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდს ელოდება. დეპუტატის მანდატის უფლებამოსილების შეწყვეტის მოთხოვნით ოპოზიციური პარტიების უმრავლესობამ უკვე მიმართა შესაბამის ორგანოს. მასობრივი მოხმარების პურზე ფასი არ გაიზრდება, მაგრამ შესაძლოა გაძვირდეს თონის პური და ეგრეთ წოდებული საგემოვნო პური. ამის შესახებ საქართველოს ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ისაუბრა. ლევან სილაგავას განმარტებით სახელმწიფო სუბსიდირების პროგრამა იმის წინაპირობას იძლევა, რომ 4 თვის განმავლობაში სოციალურ პურზე ფასმა არ მოიმატოს. თუმცა პურის იმ კატეგორიაზე, მათ შორის თონის პურზე, რომელზეც სუბსიდირება არ ვრცელდება, შესაძლოა გაძვირდეს. მისივე თქმით, ქვეყანაში ხორბლის დეფიციტი არაა. ამერიკის შეერთებული შტატებიდან პროგრამა კერძო სექტორის პარტნიორობისთვის ფარგლებში 30,000 ტონა ხორბალს ვიღებთ, რომლის ნაწილიც უკვე შემოვიდა საქართველოში, განაცხადა სილაგავა. გაძვირებულია და შესაძლებელია გაძვირდეს ის პური, რომელიც დღეს არის თავისუფალ ბაზარზე და ეს არის ეგრეთ წოდებული საგემოვნო პურები, რომლებიც თქვათ არის იგივე გერმანული პური, ავსტრიული პური, თორნის პური, ლიტვური რა რაღაც სხვა სეგმენტის პურები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხა რატომ? იმიტომ რომ ამ პურზე პროგრამა არ არსებობს და ამ პურს ყოველდღიურად არ მოიხმარს მომხმარებელი. პირველი ხარისხის ხორბლის ფქვილის სუბსიდირების გადაწყვეტილება სახელმწიფომ 27 ნოემბერს მიიღო. პროგრამა კი 31 მარტამდე იმუშავებს. სუბსიდირების ეს პროგრამა ბიუჯეტს თვეში 2.5 მილიონი უჭდება. სუბსიდირების პროგრამას ეკონომისტების ნაწილი თავიდანვე უარყოფითად აფასებდა. დეკემბრის დასაწყისიდან საქართველოში პური 5-10 თეთრით გაძვირდა. პურპროდუქტების კომპანიის წარმომადგენლები ამის მიზეზად ფქვილზე ფასის მომატებას ასახელებდნენ. მანამდე პურის 20 თეთრით გაძვირებაზე საუბრობდნენ თელავშიც. ამერიკის არჩეულმა პრეზიდენტმა COVID-19-ის ვაქცინა თავის მშობლიურ შტატ დელავერის საავადმყოფოში საჯაროდ გაიკეთა. 78 წლის პრეზიდენტს ფაიზერის ვაქცინის პირველი დოზა გაუკეთეს. არაფერია სანერვიულო, თქვა მან. ჯო ბაიდენის თქმით, მან ვაქცინა საჯაროდ გაიკეთა, რათა მოსახლეობაში ვაქცინისადმი ნდობა გაზარდოს.
რასაძებდა მსოფლიო 2020 წელს გუგლში ყველაზე ხშირად საძიებო სისტემამ ყოველწლიური ანგარიში გამოაქვეყნა. ანგარიშის თანახმად რეკორდი მოხსნა კითხვამ, რა დღეა დღეს. რეკორდული მაჩვენებელი ჰქონდა რეცეპტების ძიებასაც. პანდემიის პირობებში თვითიზოლაციის გამო ბევრი ადამიანი ეძებდა პასუხებს შემდეგ კითხვაზე: როგორ შევჭრათ მამაკაც თმა სახლის პირობებში, როგორ შევიღებოთ თმა სახლის პირობებში, როგორ დავიბანოთ ხელები, როგორ დავამზადოთ ხელი სანიტაიზერი სახლის პირობებში. პანდემიისას ბევრი დაინტერესდა უმუშევრობის სტატისტიკითაც. Am დროისათვის ეს გახლავთ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, ასევე გეტყვით იმასაც, რომ თქვენთვის საინტერესო ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაეცნო ტელერადიო კომპანია Rioni's web და Facebook გვერდებზე. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ.